მაინტერესებს მიამიტი ადამიანები რო არიან. ბერდებიან და მაინც ყველას ენდობიან. თან ყვებიან სხვებს, ოჯახის წევრებს, მეგობრებს, რომლებსაც სინამდვილეში ამის ბედი არ აინტერესებს და იყენებენ. თან ყვებიან, ანუ ხო, გასაგები. და ეს ადამიანები მთელი ცხოვრება წინ ვერ მიდიან და თავის საქციელით სულ ზარ აყოფენ. ესეთი ადამიანი კეთილად ითვლება ღმერთისთვის თუ უჩქუდ? Ahora se me interesó un chiquito. ძალიან საინტერესო შეკითხვა. Მე მყოლია მაგალითად ცხოვრება ისეთი ადამიანები, რომლებიც იყვნენ ძალიან წარმატებულები. Პირდაპირ თქვა, შოულობდნენ ძალიან დიდ ფულს. Და როგორც წესი ესეთი ადამიანების გარშემო ყოველთვის იკრიბებიან ხოლმე ეგრეთ წოდებული მეგობრები. Ეგრეთ წოდებული კეთილის მსურველები, რომლებიც თითქოს და მოკლედ, რა ვიცი, ყველაზე მეტად უყვართ ეს ადამიანი. რთულია, გონიერება ჭირდება და გამოცდილება ჭირდება ესე დროს ადამიანს, რომ მიხვდეს, რომ ყველა მისი მეგობარი არ არის, ვინც მის გარშემო იკრიბება ესე დროს. უფრო მეტი შემიძლია თქვა, რომ ესეთ დროს ძალიან რთულია გაარჩიო, ვინ არის ნამდვილი და ვინ არის ყალბი. ვინ მართლა შენი გულშემატკივარია და მზად არის, რომ ნებისმიერ გასაჭირში გამოკლეს, რაც არ უნდა გაგიჭირდეს, მიუხედავად იმისა, რომ დღეს შეიძლება ძალიან კარგად ხარ. და ვინ არის ისეთი, რომელიც საკმარისია, რომ შენ ფეხი გადაგიბრუნდეს და მაშინვე მიგატოვებს, ან კიდევ უარესი შეიძლება შენი მტრების ბანაკშიც კი აღმოჩნდეს. მე ბევრი მინახავს ესეთი. ხა სიკეთე, ნახეთ როგორი რამეა. გახსოვთ, როდესაც უფალთან მიდის ერთი ჭაბუკი და მიმართავს რა, რომ მოძღვარო სახიერო, სახიერი ზოლქართულად კეთილს ნიშნავს. რა იქნება, რა ითა ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდრო, რა გავაკეთო, რომ საუკუნო ცხოვრება დავიმკვიდრო და მოვიპოვო. უფალი ეუბნება მას, რომ რატომ მიწოდებ კეთილს? რა ისა მეტყვი მე სახიერით, არავინ არ სახიერ გარდა მხოლოდ ღმერთი. რატომ მიწოდებ მე კეთილს, არავინ არის კეთილი ღმერთის გარდა? ახეთ ეს სიკეთე ესეთი მარტივი საკითხი არ არის. რატო ამბობს უფალი, ეს საინტერესოა, რომ ღმერთის გარდა კეთილი არავინ არ არის. იმიტომ რომ ღმერთი არასოდეს არავისგან არაფერს არ ელოდება, ღმერთი მხოლოდ გასცემს. ჩვენ ხშირ შემთხვევებში აი ეს ჩვენი სიკეთე შეფუთულია და შენიღბულია რაღაცა ფარული, თუნდაც ხშირად ჩვენთვის შეუმჩნეველი ანგარებითაც კი, რომ აი რაღაცის გამო ვაკეთებთ ამას. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ადრე ბევრი გვისაუბრია, მე განმიმარტავს თქვენთვის სამი სახე სიკეთისა, სიკეთის კეთებისა და თუ რომელი ამათგან მართებული ისეთი, რომელიც შენ არ გაზარალებს და ღვთის წინაშე შეგიწირებს. სიკეთეს და სიკეთის კეთებას, რა თქმა უნდა, გონიერება უნდა ახლდეს თან, ჭკუა უნდა ახლდეს თან. მე ესეც მიხსენებია და შეგახსენებთ, ეხლაც იყო ესეთი დიდი წმინდანი, რომელიც დღესაც უხრწნელად ინახება ვენეციაში. დღეს მისი უხრწნელი სხეული დავზანებული, იოანე მოწყალე, ალექსანდრიის პატრიარქი, რომელიც ალბათ თქვენ თუნდაც ხვდებით ახლა მისი ზეწოდებიდან გამომდინარე, რომ გახლდათ უაღრესად კეთილი ადამიანი და უაღრესად მოწყალე. ის ყოველას ეწეოდა, ყოველას ეხმარებოდა. ჰქონდა მას ხუთი ქისა სხვადასხვა ფულებით, რომელსაც იმის და მიხედვით გასცემდა, ვის რამდენად სჭირდებოდა. და მისივე დარიგება არის ესეთი, რომ სანამ მოწყალებას გასცემო, იმ მოწყალებამ შენს ხელში ოფლი უნდა ნახოსო. მიაქციეთ ყურადღება? რა თქმა უნდა, ეხლა მე ეს ადრეს გითხარით, რომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ შენის გენანება იმის გაცემა და ამიტომ აყოვნებ და აჭიანურებ. არა, იმიტომ რომ შენ კარგად უნდა დაფიქრდე, ვის აძლევ, რასაც აძლევ, რისთვის დასჭირდება ეს მას, გამოიყენებს ეს მას სასიკეთო, თუნდაც
საკუთარი თავისთვის, თუმცა ახაც ზომიერების დაცვა არის საჭირო, როგორც ყოველთვის და როგორც ყველაფერში და ამის მომიზეზებით არ უნდა გახდეს ადამიანი უმოწყალო, იმიტომ რომ შეიძლება ხა ეგრე თქვა ადამიანმა, რომ მე ეგრე მინდა, რომ ეგრე ყოველს დავეხმარო, მაგრამ აი რომ დავფიქრდები, რაღაც ჩავთვლი ხოლმე, რომ არ არის დასახმარებელი ხა. შეიძლება ესეც არ თარგასებს ადამიანი მოწყალო, მაგრამ უბრალოდ გეუბნებით, დაფიქრებაა საჭირო. ხა აქ ჩვენი მაყურებელი გვეკითხება, რომ მიამიტი ადამიანები რომ არიან, ეხმარებიან ყველას ისეთებსო, ვინცო სინამდვილეში სულ არ არიან დაინტერესებული ამ ადამიანით და თან უმადურები არიან. და ეს ადამიანებიცო უკლედ მერე წინ ვეღარ მიდიანო რა და აი როგორ გითხრა ჩემო კარგო, როცა შენ გულწრფელად გასცემ, შენ ეს მაინც შეგეწირება, რა თქმა უნდა, ღვთისინ ეს სიკეთეთ. ხა ის ადამიანი, რომელიც ამას შენს მიერ გაღებულ მოწყალებას და სიკეთეს ვერ აფასებს, უმადურად ეკიდება, ეს კი მისი ცოდვა, ეს კი მისი პირადი დანაშაულია, შენ არ მოგეკითხე. თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნები, დიდი სიფრთხილე და დიდი ყურადღება, გონიერება არის საჭირო, სანამ გასცემ. აი მაგალითად ამის ბიძაშვილი შეკითხვა არის დაახლოებით ესეთი, რასაც ხშირად მეკითხებიან ხოლმე, ხშირად წუხან ადამიანები იმის გამო, რომ ვერ ეხმარებიან ყველა გაჭირვებულს, რომელიც მათ ხვდებათ ცხოვრებაში. ვერ დაეხმარები ყველას, ჩემო კარგო. სამწუხაროდ დღეს ჩვენს ქვეყანაში იმდენი გაჭირვებული, სადაც გაიხედავ და გამოიხედავ, რომ ყველას ვერ დაეხმარები, ყველას ვერ გაწვდები. ან ისე ვერ დაეხმარები, როგორც შენ გინდა, რომ დაეხმარო. ვიღაცა შენ შეგიძლია მისცე გინდა 10 ლარი, მაგრამ არ გაქვს 10 თეთრზე მეტი რომ მისცემოს. მიეცი ეს 10 თეთრი. გონიერად განაგე ის შენი შემოსავალი. ისე რომ არ ჩენი ოჯახი არ დააზარალო იმ აუცილებლისთვის, რაც ჩენ ოჯახს ჭირდება. და თან კიდევ გახსოვდეს, რომ გმართებს სიკეთე, გმართებს დახმარება სხვა ადამიანებისა და სხვებსაც შეეწია. რთული საკითხია, მოკლედ რო გითხრათ ეს ამბავი და რა ვიცი ხო, თუ რამე ისეთი გითხარით.